Hey, მოგესალმებით, მეგობრებო. დაგიბრუნეთ ახალი და საინტერესო ვიდეოთი. Მოკლედ, კომენტარის ახი ძალიან ბევრი ადამიანი მიწერდა, რომ როგორ გავაკეთო წნულის და სადავის გადაბმა ერთმანეთთან, იმიტომ რომ ალბათ ბევრი შემთხვევა, როდესაც გასროლის დროს ან თევზის დარტყმის დროს, ამოკვლის დროს სამწუხარო ძრება ხოლმე აი ეს გადაბმა ზუსტად. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ჩამეწერა თქვენთვის და თქვენი თხოვნით გამომდინარე ასეთი ვიდეო და დღეს მე გასწავლით ჩემებურად, ანუ ჩემ გამოცდილებას გაგიზიარებთ, როგორ უნდა გადავაბათ წნული ძუა სადავეს და აი ეს გადაბმა მაქსიმალურად იყოს დაცული და არ გაგვიწყდეს. სანამ გადავალთ ამ გადაბმაზე და კვანძებზე ვისაუბრებთ, აუცილებლად უნდა მოგიწოდოთ, რომ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, მონიშნოთ არეზლაკი და თუ დღევანდელი ვიდეო მოგეწერებათ, რა თქმა უნდა დალაიქოთ. მოკლედ, მეგობრებო, ახლა გაჩვენებთ ესეთი მსხვილი ძუა ვიღე სპეციალურად, იმიტომ რომ ვიდეოში კარგად გამოჩნდეს, თუმცა წარმოიდგინეთ, რომ ერთი არის წნული ძუა და მეორე რა თქმა უნდა სტანდარტული სადავე, ძირითად შემთხვევაში ფლუოროკარბონის სადავე. ავიღებთ ორივე წვერს და ერთმანეთზე აუცილებლად მივატყუებთ და ესე დავატოლებთ. Შემდეგ დაახლოებით 5 სანტიმეტრში გამოვდივართ. ნახეთ, ერთად მიჭირავს, გამოვდივართ და ნახეთ, აი ეს რვიანს ვაკეთებთ. აი ესე გადავხრით, ნახეთ, მოიხარა. დავიჭერთ აუცილებლად აი ამ ხელით, ძალიან მარტივად, ნახეთ, აი ასე. აი ესე დავიჭერთ. შემდეგ ერთი დატრიალება და აუცილებლად ორი დატრიალება. შემდეგ ისე ვიჭერთ, ორჯერ დავატრიალებ და ეს აუცილებლად უნდა გქონდეს ეს მდგომარეობაში და დარჩენილი ძუები რაც იქნება დატრიალებულ კუნცში აი ესე გავუშვით. ნახეთ, მეგობრებო, აი ესე გამოვიდა და ახლობით რვიანის ფორმა მიიღო. შემდეგ ნებისმიერ შემთხვევაში უნდა გავქაჩვით, მაგრამ აი ამ გავქაჩვის დროს აუცილებელია, რომ დავასველოთ, რადგანაც კვანძის გაჭიმვის დროს არ მოხდეს დაზიანება ძუის და შესაბამისად მერე გასროლის დროს არ გაგვიწყდეს. შესაძლებელია იყოს სწორად გაკეთებული მონტაჟი, თუმცა აი ამ კვანძის არ დასველების გამო სამწუხაროდ გაგვიწყდეს და გვეგონოს, რომ არასწორად გავაკეთეთ ესა თუ ის კვანძი. აქედან გამომდინარე, შეიძლება თქვენც რაღაცას სწორად აკეთებთ, თუმცა წყდება და გონიათ, რომ არის ბრალი კვანძის და ამ დროს შესაძლებელია იყოს უბრალოდ არ დასველების გამო პრობლემა. შემდეგ, როგორც კი აი ამას გავკვანძავთ, კიდევ ერთხელ აი ესე ორჯერ გავუყრი ერთმანეთში და ისევ მოვქაჩავ. აი ასე. შემდეგ რაც იქნება ზედმეტი, იმას აუცილებლად მოუჭრი. აი ესეთი გამოვიდა საბოლოო ჯამში. თავისთავად, როდესაც პატარა ძვა არის და ნუ ძირითადად წყვილს ვიყენებთ DS03 DS03 და პატარა სადავეს 16-18-ის, ნუ აფხელა კვანძი არ გამოვდა, ბევრად უფრო ლამაზი იქნება ვიზუალურადაც. შემდეგ აი ესე გავქაჩავთ აქედან და მაქსიმალურად მიხვდებით, რომ გაჭიმვის დროს არანაირი ხარვიზი არ აქვს. ოდნავ როგორც კი გავწეთ თუ დაიჭირა, ეს იმას ნიშნავს, რომ კვანძი არის ხარისხიანად გაკეთებული. სულ ეს არის, მეგობრებო, ნუ ახლა თავისთავად გადავიდეთ უკვე საერთო შეფასებაზე. აა, მეგობრებო, როგორ მოგეწონათ გადაბმის ესე რა თქვა სტილისტიკა? ან დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი მაიცოდა, თუმცა ალბათ რაღაც ნიუანსები არის, რითაც სამწუხაროდ ვერ აკეთებთ ზუსტად იმ ხარისხს, რა ხარისხით უნდა გამოვიყენოთ ესე რა თქვა თევზაობის დროს და გარკვეულ მომენტებში წდება ხოლმე. ნუ მეც არ დაგიმალავთ და რა თქმა უნდა ხანდახან არის შემთხვევა, როდესაც ზუსტად ამ კვანძში წყდება. ნუ ეს არ არის იდეალური კვანძი, არ არსებობს ვფიქრობ იდეალური კვანძი, რომელიც არ შეიძლება გაწყდეს. რაღაც გარკვეული თევზაობის შემდეგ ნებისმიერი კვანძი შეიძლება თავისთავად მორბილდეს და გაწყდეს. ამიტომ ამდენ არ არის არავინ დაცული, თუმცა დღეს მე რა შემოგთავაზეთ, ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ვარიანტი და მინდა გითხრათ, რომ ორ სამთევზაობაზე ისე გასულად, რომ ერთი სადავით მითევზავი არა, არანაირი ხარვიზი არ ქონია. ნუ საერთო ჯამში დარწმუნებული რომ თქვენთვის სასარგებლო იქნება დღევანდელი ვიდეო, აუცილებლად დაწერეთ კომენტარის სახით თუ რაიმე კითხვა გაქვთ, თუ რაიმე გაინტერესებთ და რა თქმა უნდა ისე და ისე უესწრებით შემდეგნაირი ვიდეო გადავიღო თქვენი თხოვნების შესაბამისად და შემოგთავაზოთ, გაგიზეროთ ჩემი გამოცდილება. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ბევრი კომენტარი იქნება ვიდეოს გვერდით. მეგობრებო, მოკლედ, ნელ-ნელა უნდა დაგიმშვიდობოთ, მაგრამ სანამ დაგიმშვიდობით, აუცილებლად კიდევ ერთხელ უნდა მოგიწოდოთ, რომ გამოიწეროთ YouTube არხი, მოიშოთ არეზლაკი და თუ დღევანდელი ვიდეო მოგეწერათ და ლაიქოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თქვენ ამით გვაძლევთ ჩვენ YouTuberებს პირადად მე დიდ მოტივაციას, რომ კიდევ უფრო საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზოთ. მოკლედ, წავედი ახლა და ალბათ თქვენიც დარწმუნებული რომ დღევანდელი კვანძები აუცილებლად გამოგადგებათ. დროებით.